აი ისა და ატომ ამ ფორმით და რა სხვა გვარად ანანია გაჩილაძე გვერდება Skype-ში და სწორედ მასთან ვეცდები დორის ანტეს დეტალის გარკვევას. ანანია, მოგესალმებით. გესმით ჩვენი ხმა. მიცხამშობი. საღამშვიდობის, აი ჩვენი ვიდეო საინტერესო იყო, სწორედ თქვენს მიერ შექმნილი ბრენდი შეიძლება უკვე წინასწარ რეკლამირებული იყო უკვე რამოდენიმე ათწლეულებია უკვე. იმიტომ რომ აი ის მომენტი განსაკუთრებით საინტერესოა აპთიაქებში ხშირად ჟღერს ხოლმე, აი აპთიაქარმაც დაადასტურა ჩვენს ვიდეოში. და პრინციპში კითხვა რატომ აი ისა, მე მგონი უკვე აღარ ისმის, მაგრამ მაინც განმარტოთ რა ფორმით და როდიდან შეიძლება უკვე რომ აი ისა პირველი ქართული პრეზერვატივი გამოჩნდეს საქართველოს აპთიაქებში, საქართველოს სხვადასხვა ქალაქში. მოგესალმებით, ბათუმში პირველ რიგში მე დანარჩენ საქართველოში. აი ისაზე მე მგონი ყველაფერი ნაცელია უკვე. ხალხური სახელწოდება უკვე კარგად ამკვიდრებული, როგორც თქვენ აღნიშნეთ და ესეთი მარკეტინგული ხრიკი მე მგონი ძალიან გამართლებული, იმიტომ რომ თვითონ სიტყვა პრეზერვატივის ხმა, რადგან გველიდება და ეს არც არ არის დასაძრახი, ჯობია რომ ქართული შესატყვის სიტყვა პრეზერვატივის იყოს აი ისა და გამოჩნდა ისი. შესაბამისად, თქვენ ჟურნალისტმა და ფარმაცევტებმა რაც აღნიშნეს, ეს არის რა თქმა უნდა სრული სიმართლე და მე როგორც მომხმარებელი აქამდე ყოველთვის ამჩნევდი მაგ ამ ტენდენციას. შესაბამისად, მე გაჩნდა იდეა, რომ ყოფილიყო უფრო მრავალფეროვანი პროდუქტი ბაზარზე, ვიდრე აქამდე ოდეს, იმიტომ რომ საქართველოში გარდა იმისა, რომ ტაბუ არსებობს ასევე ძალიან მწირი არჩევანი იმ პროდუქციის, რომელიც არის თავდაცვის საშუალება და მითუმეტეს ისეთი ეფექტური, როგორც არის პრეზერვატივი. აი განანია, საინტერესოა, გარდა პრეზერვატივისა, ქალის ჰიგიენური საშუალებებით ძალიან ისეთი მორიდებულად მოთხოვნადი პროდუქტია. ხო, არაპირებთ აიმე ამ მიმართულებითაც აიმე გაგზელებას, აი კონკრეტულად ამ ხაზით. იახა, უჩინებოდ აი ისა და აი ესა იქნებიან დუეტში და წარმოდგენილი იქნებიან ვენდინგ აპარატებით ან სავაჭრო აპარატებით, რომლებიც ახალი სხვა პროდუქტების შემთხვევაში ხშირად გვინახავს საქართველოშიც, მაგრამ აი ისა და აი ესა დუეტი მე მგონი განუყრელი და ძანცეთ იქნებიან. ი პრინციპით ერთი თავდაცვის საშუალება და მეორე ჰიგიენური, მაგრამ რადგან პროდუქტი არის ორივე აი ფარმაცევტული კონტექსტის, შესაბამისად ეს უკვე გეგმაშიც არის და მის მუშაობა ბრენდინგზე და იქნება აი ესა აი ისას შრილობილი ბრენდი. აი ანანია, მინდა გითხოთ, თქვათ როგორ შეიძლება, მე პირადად ვერ წარმომიდგენია თავიდან რომ წავიკითხე ამ ყოველ შესახებ სოციალურ სახლში, მე გონა ხუმრობა უბრალოდ და დღეს ვერ წარმომიდგენია ეს ყველაფერი რეალობად თუ იქცევა, აი როგორ შეიძლება რომ საწარმო იყოს, თუ გაქვთ ამაზე უკვე ნამუშევარი და თუ შეიძლება რომ თქვათ ძალიან მალე ვიხილოთ ეს ბრენდი უკვე საქართველოს აფთიაქებში. ჯერ ადგილობრივ ბაზარს. მე მაგ ძალიან გძლოვადიანი, იმიტომ რომ ტემპი თვითონ სტარტაპიდან დიდ ბიზნესამდე გარდაქმნის არის მალე და ერთ დიდ ეტაპად გასავლელი. შესაბამისად, ჩვენი ბრენდის სტრატეგია თავდაპირველად რადგან იყო დიდ ფესტივალებზე შესვლა, ჩვენი სლოგანი ამ ეტაპზე არის კიდეც ერთ, ყველგან სადაც შედიხარ, თუმცა ამასაც ორ მაგიდატურს ვარ და აი ისაცი სადაც ყველგან შედიხარ და სადაც შედიხარ ყველგან აი ისა. ამიტომ ფესტივალებზე, მათ შორის ბათუმში ჩატარებულ ფესტივალებზე, მთელი ზაფხულის განმავლობაში მომხმარებელს შეიძლება შეიძინოს აისები, ვენდინგ აპარატებიდან ისე იყოს სრულიად ხელმისაწვდომი. რაც შეეხება განვითარებას, უკვე 2018 წლიდან მანამდე ეს ბრენდი ყოველთვის იყო და იქნება სოციალური. მართალია, ძალიან ახალი დაწყებულია ბრენდის ჩამოყალიბება, თვითონ სულ რაღაც ერთი თვეა, რაც ბაზარზე გამოჩნდა, მაგრამ ეტაპობრივი განვითარების შედეგად სოციალური მიმართულება ის, რომ განათლების დონის ამაღლება, განსაკუთრებით სექსუალური განათლების საზოგადოებაში და განსაკუთრებით ახალგაზრდა თაობაში, ჯერ კიდევ ბავშვებში, ვინც არიან სკოლის ასაკის და ცოტა უფრო დიდი, არის პირველი გეგმა ჩვენს მიზნებში და ეს არის სრულად აღსრულებად, იმიტომ რომ ალტერნატიული სივრცეების შექმნა ყოველთვის შესაძლებელია ინფორმაციის გასავრცელებლად. შემდგომი ეტაპი უკვე არის ექსპორტი, როგორც თქვენ ახსენეთ, და დაახლოებით ერთ წელიწადში მომავალ წელს ამ დროს ესე ვიტყვი, იმიტომ რომ კარგად განსაზღვროს, სეზონი იწყება მაგალითად ბათუმში, ზღვისპირეთში ხო
დაწყებულია და მომავალ ამ დროს გაგატანება მახსოვრდეს. არანია საინტერესოა და არ შემიძლია არ კითხოთ პრეზერვატივებზე დატანილი აფორიზმების, ფოტოსურათების, სიგნის ყდის იმიტაცია და ასე შემდეგ და განსაკუთრებულად თვალსაჩემი იყო ქართლის დედის გამოსახულება პრეზერვატივზე. ხო არ მოყოლია ამ ყველაფერს უკუ რეაქცია, აი მე აგრესიული კამპანია და ასე შემდეგ. ხო არ ყოფილა ან და პლუს ამას აგურცენით ხა. როგორ მიიღო საზოგადოება მას ყველაფერს? რამდენად აგრესიული ზოგიერთი მომხმარებელი მე ვამბობ, თუმცა სოციალური ქსელი ან ზოგადად ქუჩაში გამრელი ან რომელიმე ფესტივალზე მომსვლელი, იმ 1-12-ია ისეთი ადამიანების რიცხვი, რომლებიც ძალიან პოზიტიურად და კარგად არიან განწყობილი, მით უმეტეს ყველანაირ ასაკობრივ კატეგორიაში, ორივეს ქეში და პირქით დიდ მოწონებას იმსახურებს. რაც ჩემთვის საკვირველია, თუმცა აგრესიული მომხმარებლებისთვისაც დათვართ და ყოველთვის ვეცდებით, რომ არა აგრესიულად გაუმკლავდეთ მათ აგრესიას, იმიტომ რომ გონიერ ინფორმაციის ნაკლებობის ბრალია და არა იმისი, რომ ეს ადამიანები არიან ცუდიან გაუნათლებელი, მაგრამ ინფორმაციის მიწოდება ყოველთვის შესაძლებელია იმ ხერხებით და იმ ფორმით, რომელიც მათთვისაც მისაწვდომი იქნება და ჩვენთვისაც. ეთელში ახლა მომხდა ახალი კოლექციიდან, რომელიც open air-ზე იყო გატანილი და ამოიყირა, თუმცა დღეს უკვე დავამატეთ, იმიტომ რომ მოთხოვნა დავაკმაყოფილოთ სწრაფადზე. აი ეს როგორც არის გადაბმული ერთმანეთზე, 1, 2, 3. ეს არ არის მარტო იმისთვის, რომ თავი დავიცოთ, ეს არის უფრო წამახალისებელი თამაში, ვიც გადაკეთებული პრეზერვატივი, რადგან ნუ ერთფეროვნება ყველანაირ საქმეში მოსაბეზრებელია, მათ შორის სექსშიც და რატომაც არა მომხმარებელს, რომელიც ლოიალურია ჩვენი ბრენდის მიმართ, ყოველთვის შევთავაზებთ ისეთ პროდუქტს, რომელიც იქნება ყოველთვის განსხვავებული და ყოველთვის თემატური, რაც თავარია. თქვენაც ახსენეთ ეროვნულ მოტივებზე დამკვიდრებული დიზაინები ქართლისა და მაგალითად ესე ძალიან სოციალურია, იმიტომ რომ აი ხარის პუტინის სურათიც არის იქ, სტალინის სურათიც, ალბათ პუტინი უფრო ბევრი გაიყიდება ვიდრე ქართლის დედა, მაგრამ მაინც. არა, ვერ საკითხავთ, იმიტომ რომ ქართლის დედა საწერია ესეთი რეპლიკა: I don't want to be your mother. შესაბამისად ჩვენ სოციალური პირობებიდან რომ რამდენი ქალი და რამდენი დედა არის უკვე განწარებული და ყალში აქ ამოსული ის სტატუსები, რომლებსაც მათ აკერებენ, მე მგონი ძალიან თემატურია და იგივე ტენდენცია, რომ ქალები ნაკლებად ყიდულობენ პრეზერვატივს, არის გასამართლებელი, რა თქმა უნდა, და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებს და ვაკეთებს უკვე იმისთვის, რომ გოგოებიც ისეთივე ყიდულუნარიანები იყვნენ და ისეთივე ტრენდულები იყვნენ პრეზერვატივის შეძენისას, როგორც ბიჭები და უფრო მეტად, როგორც ესეთი ტრენდი ძალიან ამყოლია ხოლმე და ჩანდაში და ჯიბეში პრეზერვატივის ჩადება არ უნდა იყოს ცუდი ტონი პირიქით, ყოველთვის რაც უნდა იყოს იმისთვის, რაც შეიძლება იყოს დაგეგმილიან. ეს ზაფხულში ალბათ ძალიან დიდი პოპულარობით ისარგებლებს თქვენი პროდუქცია, დარწმუნებული ვარ ამაში. ძალიან დიდი მადლობა უნდა გითხრათ ჩართვისთვის და წარმატებას გისურვებთ. მაგრამ განსაკუთრებული გეგმები არსებობს, რასაც ყველა ერთად ნახავთ, იმიტომ რომ ზღვის სანაპირო ზოლი და ასე შემდეგ აუცილებლად იქნება ჩვენი ბრენდის ბოცული. წარმატებას გისურვებთ. დიდი მადლობა.